Rooms არ არის პროექტი, რომელიც სტანდარტულად იქმნება წინასწარ გაწერილი სცენარით ან რაიმე არქიტექტურული გეგმით. Rooms ცოცხალი ორგანიზმია და ეს შენობებიც ხშირად თავად კარნახობენ ახალ მიმართულებებს. Კონცეფცია ყოველთვის შენობის ისტორიაშია და თითოეული დეტალი ამ ისტორიას ყვება. Ეს პროცესი ბუნებრივია მოითხოვს ყურადღების დაკვირვებას, შენობის შესწავლას და მის შეყვარებას. Ხუმცირე ელემენტიც შეიძლება გადაიქცეს შთაგონების მთავარ წყაროდ. ჩვენი სივრცეების უმრავლესობა ისტორიული შენობების რესტავრაციის შედეგადაა შექმნილი. ასეთია რუმსის პირველი პროექტი ყაზბეგში, რომელსაც საფუძველი 10 წლის წინ ჩაეყარა. Ეს იყო გამორჩეული და ძალიან საინტერესო პროცესი. Მიზანი იყო ყველა იმ ხედვის გაერთიანება, რაც ბრენდს უნიკალურს გახდიდა. Rooms ყაზბეგი დაიწყეთ რეგიონის განვითარება, რაც კომპანიის ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახდა და რასაც დღემდე ვაგრძელებთ. ადგილობრივების დასაქმება, ახალგაზრდების ხელშეწყობა და გენდერული თანასწორობა ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიდგომა და ღირებულებაა. Ბრენდის და კომპანიის დამფუძნებელი თემურ უგულავა თითოეული პროექტის აღსრულების პროცესში უშუალოდ არის ჩართული და მისი ხედვით ვითარდება სასტუმროების დიზაინი, ესთეტიკა და არქიტექტურული კონცეფცია. 10 წლის წინ შექმნილი დიზაინი დროსთან ერთად კიდევ უფრო განსაკუთრებული და სახასიათო ხდება. Ყველა სასტუმრო ძალიან ორგანულად არის დაკავშირებული იმ გარემოსთან, სადაც მდებარეობს. იქნება ეს მაღალმთიანი რეგიონი თუ ქალაქის ცენტრალური უბანი. ასეთივე მიდგომით ქმნით ჩვენს ყველა პროექტს. როგორიცაა რუმს აბასთუმანი, სადაც 100 წლის შენობას ახალი სიცოცხლე ეძლევა. Ასევე რუმს ბათუმი, რომელიც ზღვისპირა ქალაქის ძველუბანს სრულიად განსხვავებული იარსახეს და ენერგეტიკას შესწავლს. ჩვენი ბოლო დასრულებული პროექტია რუმს კოხტა, რომელიც ბაკურიანში კოხტა მიტერბის სამთო კურორტზე მდებარეობს და ეგრეთ წოდებულ სკიენსკიავ კონცეფციას ეფუძნება. Adjara Group ქმნის სივრცეებს, სადაც თანაბარი შესაძლებლობა აქვს, როგორც თანამშრომელს, ასევე ყველა სტუმარს, რომ ჩაერთოს, შექმნას და ჩვენთან ერთად გახდეს ამ ეკოსისტემის ნაწილი.